საქართველოს უნივერსიტეტი მეექვსე ყოველწლიურ საერთაშორისო კონფერენციას მასპინძლობს. იუჯის უსაფრთხოების პოლიტიკისა და ნაციონალიზმის კვლევითი ცენტრის ორგანიზებით გამართულ კონფერენციას ასე ეწოდება: ევროპა არის ხანგრძლივი სიცოცხლე ახალ ევროპას. კონფერენციის ფარგლებში განიხილება ევროპული იდეა, მისი მომავალი და მასთან დაკავშირებული ძირითადი გამოწვევები. კონფერენციას ესწრება ევროკავშირის ელჩი საქართველოში პაველ ჰერჩინსკი. მიწვეულ სტუმრებს შორის არიან ევროპარლამენტარები, დიპლომატიური კორპუსის, აკადემიური სფეროს და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც. It's easier said than done. თანამედროვე სამყარო სწრაფად და მოულოდნელად იცვლება, ამიტომ ევროპაც საჭიროებს ცვლილებებსა და ადაპტაციას. სწორედ ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თბილისში ვიკრიბებით ევროპის მომავლის გარშემო სამსჯელოდ. როგორც ყველასთვის ცნობილია, საქართველო ევროკავშირის კანდიდატი ქვეყანაა და გულწრფელად ვიმედოვნებთ, რომ ერთ დღეს საქართველო გახდება ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი. სწორედ ამიტომ ქართველი მკვლევარებისა და მეცნიერების ხმა არსებითია იმ დებატებში, რომლებიც ეხება იმას თუ როგორ უნდა შეიცვალოს და ადაპტირდეს ევროპა ახალ საერთაშორისო კონტექსტში. აი ამ უნიკალურ შესაძლებლობას, რასაც გვაძლევს დღევანდელი რეალობა, როგორ ართმევს პოლიტიკური პარტია ქართული ოცნება საქართველოს ამ ერთჯერად შანსს, რომ ჩვენი ქვეყანა გახდეს ევროკავშირის წევრი უახლოეს მომავალში. მე მინდა მადლობა გადავუხადო ორგანიზატორებს და ასევე იმედი გამოვთქვა, რომ მომავალშიც გვექნება შესაძლებლობა მსგავსი საკითხების განხილვისა, ვინაიდან ავტორიტარიზმის ესეთი დამძიმების პირობებში, რასაც ჩვენ ახლა ვატენებთ თვალყურს, ნამდვილად მისასალმებელია, რომ შესაძლებლობა გვაქვს თავისუფლად ვისაუბროთ საქართველოს დასავლურ ევროპულ და ევროატლანტიკურ მომავალზე. საქართველოს პოლიტიკურ ჭრილში ახლა საკმაოდ მგრძნობიარე მდგომარეობა აქვს. დღესდღეობით კი ევროპელი უსაფრთხოების ხელმძღვანელებისთვის მთავარი გამოწვევა არის მრავალფეროვანი პრობლემების დაბალანსება. იმედი მაქვს, რომ ეს კონფერენცია ხელს შეუწყობს იმას, რომ მათ არ დაავიწყდეთ საქართველო, როგორც ნაწილი იმ ახალი უსაფრთხოების არქიტექტურისა, რომელიც უნდა შეიქმნას ევროპაში. და მჯერა, რომ საქართველო ამ დისკუსიის განუყოფელი ნაწილი უნდა იყოს. კონფერენცია ეხება იმ ტექტონიკურ ცვლილებებს, რაც ჩვენს ირგვლივ ხდება დღეს და ევროპის როლზე, საქართველოს ადგილზე მომავალში. აქ მოწვეული არიან როგორც მოქმედი პოლიტიკოსები, ისე ცნობილი მკვლევარები, სხვადასხვა think tank-ების წარმომადგენლები და პროფესორა ჩვენი საქართველოდან. ძალიან საინტერესო კონფერენცია იქნება.